სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. დღევანდელ სახარებაში ჩვენ მოვისმინეთ მაცხოვრის მიერ აღსრულებული ერთ-ერთი სასწაული. მან შაბათ დღეს ერთ-ერთი ჯულის მეცნიერის სახლში განკურნა წყლით მანკიერი ადამიანი. ჩვენ ხშირად გვესმის მაცხოვრის მიერ აღსრულებული სასწაულები შაბათ დღეს, როცა ის ყურნავს სხვადასხვა ადამიანებს, არავინ იფიქროთ, რომ მაცხოვარი ამას განგებს, შაბათს აკეთებს, რომ თითქოს და გარკვეული რაღაცა წინააღმდეგობა აღძრას ებრაელ ხალხში. ეს ასე არ იყო. ანუ მაცხოვარი შაბათსაც იქმოდა სასწაულებს და კურნავდა ხალხს. არ ერიდებოდა შაბათს სიკეთის ქმნას და ჩვენ გვქონდა საუბარი, ამას თავისი განმარტება აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგს გონია, რომ მაცხოვარი განგებს შაბათს ასრულებდა სასწაულებს, რომ ებრაელები გაეღიზიანებინა. ეს ასე არ იყო. მაცხოვარი შაბათსაც იქმოდა სასწაულებს. აი სწავლება ასეა, რომ ბევრი მოესწრო და გაჭირებული ხალხისა რაღაცა ბევრი სარგებელი მიეცა. ეს იქნებოდა კურნება ფიზიკური თუ სწორი სულიერი სწავლების მიცემა მათთვის. და ჩვენ დღეს სახარებაში ეს ამბავი მოვისმინეთ. მეორე ეპიზოდი ეხებოდა სწავლებას სიმდაბლეზე. აქაც ჩვენ მოვისმინეთ, ადამიანმა უნდა თავი დაიმდაბლოს, თუ თქვათ მოუწევს სადმე მისვლა ტრაპეზზე, წვეულებაზე, არ დაждდეს გამორჩეულ ადგილას, დაждდეს სადმე სხვა ადგილას, რომ თუ ის გამორჩეული ადამიანია და ის რახან თავს იმდაბლებს, ამიტომ მას ღმერთი აღამაღლებს. სწავლება სიმდაბლეზე ქრისტიანისთვის, რომ ჩვენ არ ვიამაყოთ ჩვენი ან წოდებით, ან გვარიშვილობით, ან რაიმე საქმეებით. ადამიანი სულ თავს იმდაბლებდეს, რომ მისი საქმეები დაფასებული იქნეს ღვთის წინაშე. აი ჩვენ როცა ახლა აი ამ ამბებზე ვსაუბრობთ, ვეხებით ძველ ისრაელს, ძველ ებრაულ წესებს და აი ამ დღეებში იყო დღესასწაული, ერთ-ერთი ებრაული ხანუკას დღესასწაულობა. ჩვენ მოვისმინეთ ამის შესახებ, გადაიცა კადრები, სადაც ჩვენი ხელისუფლების წევრები მივიდნენ და აი მენორაზე სანთელი დაანთეს. ეს არის ერთ-ერთი ებრაული იუდაური წესი, ძველი აღთქმისა, რომელიც უკავშირდება იერუსალიმის ტაძრის განწმენდას, წარმართებისგან, კერპებისგან და უნდა ითქვას, რომ ყველა ძველი აღთქმის რიტუალი იყო შემზადება მაცხოვრის შობისა, მაცხოვრის განკაცებისა და კაცობრიობას იგი რომ მესიად მიეღო და ეღიარებინა. დღემდე იუდაური წესები, რომელიც სრულდება, არის მოლოდინი მესიისა. ჩვენ გვწამს მთელი ჩვენი სარწმუნოება დაფუძნებული ამაზე, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი, განკაცებული კაცობრიობის ხსნელი მესია. მან იხსნა ადამიანი ადამის ოდისაგან
და ჩვენ მოგცათ ხონების და გადარჩენის გზა. თუმცა იუდაური რწმენა ყველა ებრაელი არაბუნებრივია. იუდაური რწმენა ამას არ აღიარებს. მათ აქვთ მოლოდინი მესიისა, მათ დაგმეს. იცით თქვენ, იესო ქრისტე ის არ მიიღეს როგორც მესია, როგორც მაცდური, მაცხოვარი, ისე იყო მათთვის და კიდევ უფრო მძიმე სიტყვებით ისინი ამკობენ იესო ქრისტეს და მათ არ აღიარეს იესო ქრისტე მესიად და მათ ახლა აქვთ მესიის მოლოდინი. ანუ ნებისმიერი წესი, რიტუალი აღსრულებული იუდაური მსახურებით არის მესიის მოლოდინის მსახურება. შენ როცა ქრისტიანი ადამიანი მასში იღებ მონაწილეობას, შენ და უნებურად ეთანხმები მის სარწმუნოებას, მის მოლოდინს და ესე იგი შენ უარყოფ იესო ქრისტეს მესიად მყოფობას. ეს ამას მოიცა ავტომატურად ეს ამას ნიშნავს. გარდა ამისა, ჩვენ ეკლესიას აქვს თავისი ბუნებრივია სწავლება, კანონები, მოძღვრება. ძალიან ბევრი საეკლესიო კრება, მოციქულ და კანონები შეეხო აი ამ საკითხებს, რომ არ შეიძლებოდა ქრისტიანი ადამიანის მისვლა, დასწრება, ან მონაწილეობა მიეღო მას რომელიმე ან იუდაურ, ან სხვა რომელიმე მიმდინარეობის მსახურებაში. და ერთ-ერთი კანონი არის მოციქულ და კანონის 71 მუხლი, ასე ჟღერს: უკვე თუ ვინმე ქრისტიანებმა ზეთი მიიღოს საწარმართოსა, ანუ შესაკრებელსა ხურიათასა დღესასწაულთა მათა, ანუ სანთელი აღანთოს უზიარებელი იყოს. ანუ თუ რომელიმე ქრისტიანი დაესწრება ებრაულ მსახურებას, წესს და იქ სანთელს დაანთებს, ის უნდა იყოს უზიარებელი. მასზე კანონი ედება სულიერი სასჯელი ადამიანს. ჩვენ ახლა დღევანდელი ხელისუფლების წევრებმა რამოდენიმე ხნის უკან ძალიან ღირსეული კანონები მიიღეს, რაც ეხებოდა ქვეყანაში უზნეობის პროპაგანდის აღრძალვას, ოჯახურ ღირებულებების სიწმინდეს და ძალიან ბევრი მორწმუნე ადამიანი გაახარეს ამით. და მე ვიტყოდი, რომ აი არჩევნების დროს ძალიან ბევრი ადამიანი ამის გამო მათ დაუდგა გვერდში. აი ამ კანონების გამო. მაგრამ ეხლა შენ როცა აი ამში და იღებ მონაწილეობას აი ამ დღესასწაულზე, მართებს სანთელს შენ დგას რაბი. აბა იკითხე მას. ის რას ამბობს, ვინ არის იესო ქრისტე? შენ ხო წამს უფალ იესო ქრისტე. ქრისტიანი ხარ, პირდვარ ისახავ, დადიხარ ბაზარში, აი ხლა დადგება შობა, ისე ეს ხალხი, ვის გუშინ წინ იყო თქვა კათოლიკებთან მისული, იყო აი ამ ხანუკაზე მისული, დადგება შობა, მოვლენ სამებაში, დაიჭერენ დიდ სახლებს, კარგია, მაგრამ იქაც მიდიხარ, აქაც მოდიხარ. ის ვინც შენს მაცხოვარს უწოდებს მაცდურს და იმის გვერდში დგეხარ. მე შემოყვარ და ქრისტე იშვაგი ხარია. როდის არ გულწრფელობას? შენი სიმართლე, შენი გულწრფელობა სად არის ალგოს?
აი ეს ადამიანი ვის ვერ შეუძლია სამთლესო მანტე ითხრა ვინ არის იესო ქრისტე რას გეტყვის რომ ის მესია რომ ის განკაცებული ღმერთია რომ ის კაცობრიობის ხსნელია არა ამას არ გეტყვის შეიძლება სიტყვები შეარჩიოს და თქვას ის მასტურია ყველაზე ესეთი შერჩეული ნათქვამით თორემ უფრო უგარეს გეტყვის იესო ქრისტეზე რასაც დღემდე ამობენ სამწუხაროდ აი იუდაური რწმენის ეს მამამთავრები რა თქმა უნდა ჩვენ ებრაელ ხალხზე არ ვლაპარაკობ ბუნებრივია მათ რწმენაზეა საუბარი იუდაურ რწმენაზე თუ ჩვენ ებრაელ ხალხს პატივცემთ უნდა ჩვენ დიდი საუკუნეების ისტორია მოგეჩვენეთ თქვენთან რაღაცა მეგობრობის ურთიერთპატივისცემის ბუნებრივია მაგრამ საუბარია რწმენაზე თუ ის აღიარებს თუ არა იესო ქრისტეს მესიად და კაცობრიობის ხსნელად. აი შენ ხელისუფალო ხშირად ახსენებ რომ აი ეკლესიას ებრძვიან, აგინებენ, პატრიარქს ყრინდება როგორ გამოდიხარ და შენ საჯარო სივრცეში ხშირად ამასალო სწორია მართლა ასეა მაგრამ შენი ქმედება რას ნიშნავს? აი შენ რომ ამ ეკლესიაზე ლაპარაკობ და უნდა ილაპარაკო და დაისვა ხელისუფალი ხარ ეკლესია მაგრამ შენი ეკლესია რო გეუნება ჩემო სულიერო შვილო აღსარებოდო მაზიარებოდო რომ იქ მისვლა დანაშაულია და იშება კანონით ამას რატო არ უსმენ? აი რამდენჯერ მოხდა უკვე ეს შემთხვევა ჩვენ ძალიან გული ვწდება ამაზე იმიტომ რომ ჩვენ ამ ადამიანს ჩვენს ძმებად სულიერ ძმებად მივიჩნევთ ეკლესიის შვილები არიან და მოდიან და აღსარებას ამბობენ ეზიარებიან მაგრამ კაცო სად არის შენი გულწრფელობა სად გიხარ და ჩვენ არ გვინდა მოვიყავოთ ისტორიული მაგალითები როცა მეფეები ერთის მხრივ ეხმარებოდნენ ეკლესიას მეორეს მხრივ აშენებენ მეჩეთებს მეფე რომელიც ერთის მხრივ კერპებს ემსახურებოდა მეორეს მხრივ რაღაცა ებრაელების შემწეობას აძლევდა ესე ας ორმაგი მიდგომა ჩვენ ხო სულ აი ამაზე ვიზახეთ თქვენს ხომ ვიზახეთ მაგრამ ევროპელებს აქვს ორმაგი სტანდარტები დემოკრატიისა რაღაცა იმას ახალისებს საკენ შესწავლამის გეუბნება იმის დემოკრატიაში რაღაცები მიუღებია და შესაძლებელია და შენ სხვა ახლა ესე ორმაგი სტანდარტებით ახლა იქცევი და იგივე საკითხი რა გამოდის რომ რასაც შენ წინააღმდეგები თავად იმას აკეთებ და უნდა შეინანო ამის გამო უნდა თქვა შემეშალა მე ეს არ უნდა გამეკეთებინა არ ვიცი თქვა არ ვიცოდიო არ ამგონია ეს სწორი იყოს იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენ თითქმის ყოველ წელს ამ თემაზე გვაქვს საუბარი დავიჯერო ჩვენ თქვენ მათქვამდე არ მიდის ალბათ მიდის მაგრამ არ ვიცი რის გამო აი ამ ორმაგი სტანდარტების გამო რომ შენ მაამებლობით ალბათ არ ვიცი გინდა იყო მასთან იმასთან იმასთან რომ ეგ ხელისუფალი ვარ და აღარ აქვს და უნდა მივიდე იმასთანაც არ არის სწორი შენ ჯერ ხარ ქრისტიანი ადამიანი და ეს ხელისუფლება შენ გაქვს დროებით მოცემული ფისგან და თვისინაში შენ წარგედგანა პრემიერ-მინისტრი ესა და ეს არა მონარქისა ესა და ეს ამიტომ გირჩევთ შეინანო ამის შესახებ და სხვა დროს იგივე რამ აღარ გააკეთო იმიტომ რომ თითქმის ყოველ წელს
ჩვენი ხელისუფლება მიდის აი ამ შესაძლებელში იუდეველებთან და მათთან ერთად აღნიშნავს ხანუქას დღესდღეობას. კიდევ ერთხელ გამეორდები. ყოველი მათი სახურება და რიტუალი არის მოლოდინი მესიისა. და ამით უარყოფა იესო ქრისტესი. მერთმა მოხდეს ნიჭი სინანულისა და ჩვენს ხელისუფლებას მისცეს ძალა, რომ თავის შესწავლები გამოასწოროს. მერთმა გამოსოთ და მერთმა დაგუხსნათ.